გიორგის და დადგა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ემოციური მომენტი, ფინალური მომენტი, საკვანძო, მაგრამ სანამ ბატონ მამუკას თხოვდეთ, მინდა რომ გავიხსენოთ ის ადამიანები ქრონოლოგიურად. განსაკუთრებული წვილის შემტანი ადამიანები ქართულ ლიტერატურაში. ესენი გახდნენ: ვახტანგ ჭელიძე, ბაჩანა ბრეგვაძე, ოთარ ჩხეიძე, ანა კალანდაძე, თამაშ ჩხენკელი, ვახუშტი კოტეტიშვილი, ჭაბუა ამირეჯიბი, გურამ დოჩანაშვილი, ვახტანგ ჯავახაძე. ახლა კი ბატონო მამკა ხოლთ სცენაზე. ჩოლამ გესალმებით ყველას, გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, გილოცავთ საბას 10 წლის თავს. წლევანდელი წელი არის საიუბილეო ტიბისი ბანკისთვის, ჩვენ წელს 20 წლის ხვდებით დეკემბერში და საბას იუბილეს დაემთხვა, რა ძალიან გვახარებს. მე დიდ დროს არ წაგართვებ ტრადიციულად, მაგრამ მინდა რამოდენიმე ჩემი აზრით მნიშვნელოვან საკითხზე შევაჩერო თქვენი ყურადღება. რატი მოკლედ ახსენა საბას მომავალი 10 წელი, როგორ უყურებთ ჩვენ მას? ჩვენ ვფიქრობთ, რომ საბამ პირველი 10 წელი ღირსეულად განლო. ეხლა ერთმა ჟურნალისტმა კითხვა დამისვა, რომელ კონკურსს შეადარებდით უცხოეთის, რომელ კონკურსს, და უცხოდ მივხვდი, რომ ჩვენ არანაირ კონკურსს არ ვეჯიბრებით უცხოეთში და საბა არის აბსოლუტურად ქართული ფენომენი. თვითონ დაიბადა საქართველოში, ფეხი აიდგა და საქართველოში იქნება ეს პრემია ყოველთვის. მომავალი 10 წელი ჩვენ მიგვაჩნია, რომ იქნება საერთაშორისო მიმართულებით მოძრაობა და ეს მხოლოდ და მხოლოდ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ უნიკალურ წერლებს, პოეტებს, თარგმნელებს მივცეთ საშუალება, რომ ქართული ლიტერატურა, ქართული ნიჭი, ქართული კალამის მადლი გაიტანონ უცხოეთში. ეს იქნება მომავალი 10 წელი და ჩვენ ამას ამისათვის ყველაფერს გავაკეთებთ. მე მინდა მეორე ასევე რატი მახსენა, მეორე მნიშვნელოვანი ფაქტი აღნიშნო. შარშან, როცა საბა დავაჯილდოვე, ჩემმა შვილმა ამერიკა უცხოეთიდან და მითხრა, რომ იქნება საბას წიგნები ჩაომიტანო და მივხვდი, რომ ძალიან დიდი მოცულობის წიგნის ტარება მომიწევდა, მაგრამ მე იმასაც მივხვდი, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელიც დღეს უცხოეთშია წასული, ასევე ბევრი ემიგრანტი ქართველი, ისინი არიან მოკლებული ყოველდღიურად წიგნთან ურთიერთობას და დაგვებადა იდეა და უკვე შევქმენით ჩვენ თვის ბოლოს გვექნება საშუალება, რომ ის უნიკალური 10 წლის მემკვიდრეობა, 1500 წიგნი, რომელიც არის შესწავლილი, შეფასებული და პლუს ის ისტორიული წიგნები დავდოთ ვებ გვერდზე, რომელიც ეკუთვნება საბა, რომელიც ასევე საგამომცემლო ფუნქციაში ასრულებს, ესე ვთქვათ, სივრცეში, ინტერნეტის სივრცეში, და ყველა იმ ახალგაზრდას, რომელსაც აქვს iPhone, iPad, Kindle, პერსონალური კომპიუტერი და შემდეგ, მომენტალურად შეძლებს ამერიკაში, საფრანგეთში, რუსეთში, საბერძნეთში მიიღოს ქართული ლიტერატურა და ეზიაროს მას და ჩაერთოს ამ პროცესში. ამის პრეზენტაციას ჩვენ გავაკეთებთ თვის ბოლოს. ეხლა კი მინდა შევასრულო ძალიან საპასუხისმგებლო მისია და კიდევ გამეორდები და ვიტყვი, რომ ძალიან მახარებს ეს პროცესი, რამე თუ ძალიან დიდ ქართველს, გამორჩეულ ადამიანს მინდა ვთხოვო გამოვიდეს სცენაზე, რათა მას გადაეცეს განსაკუთრებული წვლილისათვის, ქართულ ლიტერატურაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის გადაეცეს პრემია საბა. სცენაზე ვთხოვ ბატონ რეზო ჭეიშვილს.
დიდი მადლობა რას აგვერელი უნდა მოახსენო ყველას მართალი გითხრა და სახში მიდიოდი მე ვიხდი რომ არაფერი არ ხდებოდა საინტერესო კიდევ კაი ბეჭე ვარ გადასული დიდი მადლობა ძვირფასო სტუმრებო, ლიტერატურული პრემიის მეათე საიუბილეო დაჯილდოება ამით დასრულდა. მულოცავ ყველა გამარჯვებულს და მათ მკითხველს ამ აღიარებას. ყველაზე ავტორიტეტული ლიტერატურული პრემიის საბას ლაურეატობას. დიდი მადლობა ყველას, დიდი მადლობა ჩვენს წერლებს, კიდევ ერთხელ მათ დიდი მადლობა საკუთარი ტექსტებისთვის, დიდი მადლობა ჟიურის. დიდი მადლობა ქართულ ენას, დიდი მადლობა ტიპისი ბანკს და დიდი მადლობა ქართულ ლიტერატურას. მომავალ წლამდე ჩემო ძვირფასო მკითხველებო და მეგობრებო და ლიტერატურის ხომაგნო.